დიდი ბრიტანეთის დედოფალი ელისაბედი ოფიციალურ შეხვედრაზე პირველად გამოჩნდა მას შემდეგ, რაც საზოგადოებაში გაჩნდა ეჭვი, რომ იგი კორონავირუსით იყო ინფიცირებული. თუმცა დედოფალს კარგი განწყობა ნაკლებად აქვს, რადგან მის ოჯახს ახალი პრობლემები დაემატა. ბრიტანეთის პოლიციამ დაიწყო გამოძიება და იკვლევს პრინც ჩარლზის საქველმოქმედო ორგანიზაციის საქმიანობას. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, თანხი სანაცვლოდ ადამიანებს გარკვეულ წოდებებს ანიჭებდნენ. საქმეში გამოიკვეთა ერთ-ერთი ბიზნესმენიც საუდის არაბეთიდან. სამეფო ოჯახის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უელსის პრინც არ ჰქონდა ინფორმაცია მის საქველმოქმედო ფონდში შემოსული შემოწირულობებით, წოდების მინიჭებასა და ბრიტანეთის მოქალაქეობას რო სთავაზობდნენ ადამიანებს. სამეფო ოჯახში კი გრძელდება არეულობა. გუშინ პრინც ჩარლზის ძმამ შეთანხმებას მიაღწია ქალთან, რომელიც მას სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს, როდესაც ქალი 17 წლის იყო. ამ ბრალდებას პრინცის ძმა უარყოფს.